საღამო მშვიდობის, მოგესალმებით თქვენ უყურებთ სოლიდარობის პლატფორმას, გადაცემა სოლიდარობის ძრო, რომელიცაც მე მერაბ ჭიკაშვილი ვozვები და შეგახსენებთ რომ 50 წწ გამლობაში შეიძლებათ ვიყოთ ობიექტივი წარხზე, ასევე გვისმინოთ FM 105-სა და 1-ზე. შეგახსენებთ ასევე ჩვენი სოციალური გვერდის აა მისამართს ქართული ასოებით შეიძლებათ მოგზერნოთ სოლიდარობა მშვიდობისთვის ახალი სიახლე და ზუსტად იგივე საფხაზადობით YouTube-ზე. колацоц გვერдзе შეიძლება თვალყური გვადევნოთ ჩვენი დღემთელი გაცემის სტუმარი კი gahxlavt ფილოსოფოსი აგრეთვე ხალხის ძალის უძრავობა ხალხის ძალის წევრი ოთარ ჯულუხაძე საღამო შვიდობის ოტო მოგესალმები მმ დიდი მალობა რომ მიიღებთ ჩვენთან გაცემაში მონაწილეობას მითუმეტეს იმ ფონზე რაც ხდება დღეს და განსაკუთრებით ნუ ისეგрет ასე ვთქვათ რა ჯაფაც და რა თუ ერთის გაცევთ და აცებს ახლა თქვენ გუნს რომელიც ნუ парламентачи კანონის ინიციირებასთან დაკავშირებით კანონპროექტი, რომელიც, ასე ვთქვა, აი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ესეთი საინტერესო სამアドროულად დაძაბული ფონიც არსებობს და ну ჩვენс გვინდა რომ შენთან ერთად და ზუსტად ვიცი რომ საკმაოდ რაციონალურად შინაარსობრივად მიუშელებთ ამ საკითხზე ხო შეიძლება კომინა გითხრა თო რომ ა ხშირშემთხვევაში სწორედაც მეცილად რაცაკლია საზოგადოება საზოგადოების იმნა წელს განსაკუთრებით მე მე ხო გუგისმოს და გვიყურებს სწორედაც რომ აი ამ ეგრეთ წოდებულე ამ ოპოზიციონერების თუ დეპუტატების ამ დებოშების და საერთოდ რო ვერც არ მოგვიდგენია ისეთ საქციელების გამო ჩინას უბრალო ჟელობა არ რავი არ მოგواسმენენს თუ ვერ მოვისმენთ თუ არ ყოფილი ანუ მე მინდა დღეს აი რაღა და რადგან შეჩუტან ინყოფები ვიმჟავოთ მართალ ამ საკითხზე იმ კონტექსტში რასაც რაციონალური შეფასება ქვია რას რა მიზანია კანონის და რაც ყოველზე მთავარია ვაპარაკობთ რომ საზოგადოებ tínhვის და საზოგადოებ tínhვის გამჭოლობაზეა საუბარი და რაღაც ცოტა რაღაცა ესე არარაციონალური კი რაღაცა რაღაც აი რაღაცა მოჭონებით იმ სამყაროში აღმოშთები თითქოს რომ რასა ნონსენსია რა მაგალითისთვის აი ორგანიზაცია საרתაშორისო გამჭirrვალობისთვის, რომელსაც გიგაური წარმოადგენს, ერთის მხრივ, წინაამდეგია გამჭirrვალობის. ანუ ეს ერთი პატარა, ანუ რაღაცა მაგალითი მოვიყვანე, იმ სხვა ბევრ მოცინაამდგក្តე შორის, რომლებისთვისაც მე თუმკითხავ, მე თუმკითხავ. კითხვები რო დასმული იყო და საქმედან გამოდინა რაღაცა შინაარსობრივი განხივած, ვისაც ხოა უნდა ხო nodal მართლა კითხვები, ეს კითხვები არ დაუსათ, უბრალოდ ამბობენ რომ მორჩა. ეს არის რუსული კანონი თქვენ ხართ თავიდან ბოლომდე პუტინის რაქოა მონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ მართლა თავიდან თვითონ შინაარსობრივად კანონი, ሚზანი და მიზეზი, მიზეზი, მისი დღეს გაჩენის, ანუ წარდგენის და შესაბამისად თავარი მიზეზი რატომაც იქნება ეს, რატომ მოუტანს ეს სიკეთეს იმ დანარჩენ საზოგადოებას როგორც ხაქ ქვეყნებში მოუტანა ამ კანონმა, მათ შორის ამერიკულ მოძღვსაoverline ჩვენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ დიდი ხნის უკან ხო თუ არ ვცებ 60 წლების უკან. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ მიზეები. კი ბატონო. ამ კანონო პროექტის შემოშავების მიზეები არის ხათი. ეს არის პირველ რიგში ის რომ ჩვენ ვართ ცივილიზაციათა გზაგასაყარზე და აქ ძალიან ბევრი ინტერესი იკვეთება. ო, სხვა და სხვა მხრიდან იქნება დასავლური სამხედროული ჭდილოურით აღმოსავლური ყველა და შესაბამისად არსებობს დიდი მათი გავლენები და ლოგიკურია რომ ამ გავლენას ყავს თავისი კონკრეტული მოქმედი პირები, რასაც გვია აგენტი რეალურად და ამ სიტუაციაში არაფერი არ არის, ასე ვთქვა, გასაკვირი და ისეთი რაღაც აღმაშფოთებელი. აა, სწორედ მიზეზი რატომაც ეს კანონპროექტი დაიცინ და ინიციირდა არის ის რომ აა უკანასკენ პერიოდში ჩვენ დავინახეთ, რომ აა მთელი რიგი არასამთავრობო ორგანიზაციები გადიან თავისი, ასე ვთქვათ, მოქმედების პოტენციურათ რაც გაწერილი არის, ხო, სამ გამჭwirვალობა და ამავე დროს არეალიდან და დგანან ბარიკადებზე. ანუ რეალურად ხედავთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები გვევლინებიან აა ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაციების გვევლინებიან, როგორც პოლიტიკურ ბარიკადებს ზე მდგომ, მაგრამ აქ პოლიტიკურ ბარიკადებს არ არის ამდენად. აი, თქვათი ბარიკადებს რა სამბობე, ხო? საუბარია ტექნიკურ თავરોბაზე, საუბარია მაგალითად ლონჯარია, რომელიც არის გამოსული ამ წრიდან, პირდაპირ ამბობსო, ჩვენ უნდა გვაციოდდეს ბომბები. იგივე აა ეკა გიგაური, რომელიც იცახის რომ უკრაინა ონს იგებს, ეს ამბობს პირველ კვირაში დაახლოებით და ეხლა არისო, უნდა ჩვენს შანსი გამოვიყენოთ. ანუ რეალურად ისინი აშღერებენ ისეთ მესეჯებს, რომლებსაც არის დამაზიანებელი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. რა არის აქედან გამოდია შემდეგი კითხვა? რა არის მიზანი ამ ქარნოს? მიზანი ამ ქარნოს არის მარტივი გამჭwirვალობა როგორც საზოგადოებისთვის მიწდომი გაწწეული იераრქი. იერარქი გულისხმობთ როგორც ინფორმაციულ იერარქს. იმისთვის რომ მაგალითად თქვენ გაიგოთ კონკრეტულად რა სასამთავრობო ორგანიზაციებს რა თანხები შედის, რა მიზნობრიობა აქვს და ამის შემდეგ საუკეთესო შემთხვევაში თქვენ დაგჭირდებათ იურისტების, ფინანსისტების დაქირავება და ისიც 100%-იან ინფორმაციას ვერ მიიღებთ. ამ ეს არის საუკეთესო შემთხვევა, მაგრამ რეალობაში ამ ბობოლა არასამთავრობოები, ანუ ამრევი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც არის, ამათ შემთხვევაში ჩვენ راس ხედავთ, ხო, პირდაპირ ამბობენ აი, კიდევ საკომიტეტო მოსმენაზე გაიჟღერა, რომ შენსაიდანიც მე ფულს საიდან ვიღებ? ეს ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მეორე მაგალითად ეხა რასაც საუბრობთ ხადია ყველა ფერზე პასუხს ვაგებ და შემიძლია ყველაფრის ყველა ფერში ვიდეო ვიდეოები და წამების დონეზე შემიძლია ეს თუ საჭირო გახდება მიუთითო. ანუ საუბრობენ იმაზე რომ აი არ არის საჭირო და არუთითებ და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ის გამჭვირვალობის პრინციპი აი ხო არის საუბარი რომ აი თუ გამჭვირვალობა აი ანუ მარტო რეესტრი თუ არა ამდენი ამხელა ამბავი რა اشია. არ არის გამჭვირვალობის ნაწილი არის ძალიან დიდი პრობლემა. ეხლა რაც შეეხება შენი კითხვას მესამინაძის ან საკუთრივ რას გულისხმობს კანონპროექტი. კანონპროექტი არის ძალიან მარტივი. არ გულისხმობს მათი საქმიანობის აკრძალვას, არამედ იმას, რომ პიროვნitat რიგით ქართულ მოქალაქეს, რომელიც დაინტერესებულია პოლიტიკური პროცესებით, მას შეეძლება ძალიან მარტივად ასე ვთქვათ, ხელის ერთი გაწვენილი კლავიატურით დააიგოს ვის რა თანხა სიგრებს და რა მიზნობრიობით. stupidi ar darig prostu თუ ორგანიზაცია არ დარეგისტრირდება ის ცხადია ამ შემთხვევაში იხდის ჯარიმას 25000 ლარის ოდენობით. ანუ განსაკუთრებით ერთხელ ეს ბერჯერ თქვენს ხალხის ძალის ლიდერებმა და სხვადასხვა დეპუტატებმა რომ ეს კანონპროექტი არ არის არავის დაჭერაზე ასევე ეს კანონპროექტი არის ინდივიდუალურზე არ არის მორგებული, ეს არის ანუ ეს უცხოური გავლენის აგენტის სტატუსი ენიჭება კონკრეტულ ორგანიზაციას ეს სტატუსი არ არის სამისმგმჭიო, რომ ასე ვთქვათ, რაღაც დამღასავით იყოს. მაგალითად თუ პიროვნება 2022 წელს ვაწარმოეს უცხოური გავლენითი საქმიანობა და 23 წელს არა, ჩვენ არის მუხლი მე7-დე ამ კანონპროექტის რომელსაც უშვებსო, შენ უკვე აღარ იქნები ამ ასე ვთქვათ, შენ ამ შემთხვევაში გულისღוף ორგანიზაციას აღარ იქნება ამის ამ სტატუსის მატარებელი და ბოლოს რაც შეეხება გავლენას მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ გავლენის აა ასე თ უცხوري გავლენა რამაც ხა აჟიოტაჟი გამოიწვია მოსახლეობის იმ ნაწილში ვინც არ არის ეს უშუალოდ დესტრუქციული ქმედებებში დაინტერესებული, არამედ უბრალოდ შეიძლება ამ გაურკვევლობის და ამ რაღაც ასე ვთქვათ идеოლოგიური თუ პროპაგاندისტული წნეხის თუ გავლენის ქვეშ მოექცათ და ჩემენ ძროებით. აა არის ეს რომ ესე იგი ჩვენ არავის არავითარი აკრძალვა არავითარ დამატებითი საქმიანობების სა როგორიც არის თქვათ იქ შიშმო პირების დახმარება და ასე შემდეგ არ ხდება და არის ჩვეულებრივად უბრალოდ კანონი ითვალისწინებს იმას რომ უცხოური გავლენა შეიძლება იყოს ასევე კარგიც ანუ ეს ანუ რო ამბობენ რომ აი მაგალითად rato აruzgudav, ay amovirchio da ay vincut sakmeanobas aketebs is shezgudet. Ay vincs kvat pirobitat aremonteps, restoratsias uketebs eklesiues am pirobitat meputkreobashi ragas es ketil sakmeši kharjavas imat ragaserši. Sakme imashia ro ekha pirobita tsarmovidgiat ro khalkhis dzals dae initsirebina iseti proekti, romets amosva ay kvat ay es modi isfedi marto gavkhadot gamch'rwalobis ob'ektat daarch'enebi. Es jeres ert'i ro martla ikneboda stigmatizatsia da meorets ert'i კანონის ბუნებას, რომელიც არის ზოგადი და არღვედა, კანონის ბუნება არის ზოგადი, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება ქواس, რომ აი მაგალითად აგბზალოთ ისტორიება მარცხენას, ხო, ანუ ეს და ანუ უცხოური გავლენა საერთოდ არ არის როგორც ასე ცივი, უცხოური გავლენა შეიძლება იყოს პოლიტიკური და დამანგრეველი, მაგრამ შეიძლება იყოს პირიქით კარგი, ხო, უცხოური გავლენები ბევრი კარგი და მეც მაგალითად როგორც რამდენიმე ციგნის, გერმანული და ინგლისური გავთავგდენი, მეც ვარ უცხოური გავლენის აგენტი ამაზრით მე თუ ამ შემთხვევაში არასამთავრობო სეგიდით გავაგზავნებ ამ საქმიანობას, შეხადია დავრეგისტრიდები და მე პირადად არანაირი პრობლემა ამაში არ მაქვს და ეს თેલી, ასე ვთქვათ, ეს აჟიოტაჟი მე მაინც გონიათ, რომ არაიმდენად დარეგისტრირების მოტივაციას რამდენადაც უკავშირდება, აი ამ, ასე ვთქვათ, ვთქვათ, უფრო გარეგან და ფორმალურ მხარებს. გुलिसყო პარაი ამუშოთ ამრევდა ბობოლა არასამთავრობოებს, არამედ აი იმ იმ სექტორს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო სექტორისა, რომელიც ჩემი აზრით აი ამ პროპაგანდისტული ცრიფიშვაში არიან. ორი ფაქტორია ძალიან მიშოვანდა საინტერესო. აა მოდი დავიდავრთქვა ჩემი აზრით ჩენ ახსენე ბობოლა, ვინც ვინც თavar, ვინც ყველაზე მეტად აქტიურობს და ის ეს ბობოლა ამ ბობოლა ასე ვთქვათ არასამთავრობოებს მოდი ვთქვათ პოლიტიკური ინტერესები აქვს. ნათლად გამოვთქვა ყველაფერ ძიითათ ისინი დეპუტატები არიან, განსაკუთრებით ქალი დეპუტატები, რომლებიც ასე იქცევიან. ეს თი ესეთი კითხვა მაქვს. აა ყველაზე მეტად ვისვის და მათ უნდა codimension-ად ხვამობენ, ძალიან პრადვინუტები არიან მაბატეთ ამ სიტყვისთვის, ამ ჟარგონებში. საკმაოდ გაანთლებულები არიან, საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ პოლიტიკაში. ნუ ისინი და მათი ყოფილი ლიდერები არიან ევროპის мамები, ევროპული мамები და ასე შემდეგ. თან ამავე დროს გახდნენ დღეს უკვე გეოვნებიან ძალიან დიდ პატრიოტებად და ასე შემდეგ. ერთის მხრივ წესით მინიმუმ უნდა წოდნოთ და პასუხებიან მზად უნდა ყოფილიყოთ შემოსულიყვნენ დისკუსიში. და არა იმაში, რაშიც შემოვიდნენ და რაშიც გადავიდნენ. ეს ერთი, ანუ რაღაცა ფაქტი არ აღა ეჭვი შეება, რომ ესე იგი, პირადად ძალიან შეხო, ანუ ამ კანონის აი, დაჟე დაჟე ვინც что-то скептикуરો თვითონ ganz qobili თქვენია მუნიციპალურ კანოთან მათაც კი უკვე გაუშვით რაღაცა გამყარი არგუმენტები რომ ესე იგი მართლა რაღაცა შეკोपილა საქმე და ეს ერთი რატო აყვერდნენ ესე და განსაკუთრებით წინახაზე რატო გამოვიდნენ ისინი და ყოლა მეორე სიტუაციაში იყო თქვენ პუტინის და თქვენ რუსეთის კანონი გაგავთ არა და ამერიკული კანონია და ბატონი მაჭავარიანი ხო თუ არ ვცხდები რომელი უმაჭარაშვილი თუ არ ვცხდები ესე იგი რომ არ მქონდა მეピრადათ მისმემარტ А равно это какая-то ganske культурбули, втчат симпатия, в том случае. Теле это 2-3 дня, ниси пасухები, ниси э дискуссия им созавзадоებასтан тан. Хо вицитеса халхია, сакмаოთ бе ди симпатия сицос, потому что эс каси ممздатებულია, рас не шევს, гонди ممздатებულია და ასე შეშედი. Даванebo схватемос таве, эс 1, рато акуда да მეორე. Ченак хо цансаха ткен хас усваут ხო ხიზალადა დეპუტაცია და ყველა თქვენ ლიდერები ვინ ხართ იქ და წარმომადგენლები ხასუსავთ რომ ეს საუბარი არის მხოლოდ უცხოეთიდან შემოსულ დაფინანსებაზე ინტერესი ანუ უცხოური გავლენის აგენტი ანუ კი ბატონო შეიძლება სახელზე კონკრეტუად ვიდაოდ და იყოს რა შეკითხო რომ რატომ არის მასაც აგენტი და მოგوارებადია სხვა შეიძლება გუშინ თქვენმა депутат махабатორმა ეკამსセпяшумаセпашума ძალიან ზუსტად უპასუხა ერთ-ერთ арасамთრობო ახალგაზრდა ბიჭი იყო სწორად უთხარო კი ბატონო ეს არ არის პრობლემა მოდი შეიძლება ეს შეცვალოთ კი ბატონო მაგრამ ძირეულზე აქ საუბარი არის უცხო ოდესა შენ დაფიში და гранტებზე არა საუბარი უცხოეთის ქვეყნი და შემოსულ თანხაზეა საუბარი. უცხო ქვეყნის ინტერესების გან, რაც მითითებული იყო რომ ამერიკულ მოდელსი, სწორედ ამაზეა საუბარი, თორე მაშინ რა გამოდის ამერიკელებისთვის ტრები ყოფილა, გერმანელებისთვის, დანიელებისთვის და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ორი კითხვა, რომ ერთი რომ რატო აეწواد ასე და რატო გადავიდნენ წესით რომ მაგარი მოზადებულები უნაყოფილი ყვენდა, პრადვინუტები და მთელი პოლიტიკური მამები და ეს ხალბატონები, ერთი ესე და მეორე კიდე, აქ ხო საუბარი არის უცხო ქვეყნისა შემოსულ თანხაზე. ეხა შმმ პირს, ვინს ვინ საქმეს აკეთებს, გარემოს დაცვაში იქნება ეს თუ ასე შემდეგ, ეს მათ არ ეხება, ნუ კეთილსინდისიერებას არ ეხება. საუბარი არის გახადე გამჭრივალე რაღაცა ზვარის მერე. ვიბატონო. ნუ მე ესე ვიტყოდი, რომ საბოლოო ჯამში ისრო, ასე იგი ეს ლიბერალური სექტორი, ასე ვთქვათ, საზოგადოების, ეს არასამთავრობოების, მედიე, მედია საშუალებები, ანუ ნათელი ხდება თანდათან რომ ისინი გარკვეულაზით მათ პრივილეგიას დაუწყო დემოკრატიამ, ასე ვთქვათ, ანუ ხალხმა შეკითხების დასმა. ანუ აღმოჩნდა რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, კიდევ ერთხელ ხასუსვა გულისხმობ, აი ამ ამ რეო და ასე ვთქვათ იმ სექტორში რომელსაც моноპოლიზებული აქვს არასამთავრობოები ჩვენ კიდევ ერთხელ ხმდა ვთქვა რომ არ ვერგძვით არასამთავრობო ორგანიზაციის როგორც ასეთის იდეას ან არსებობას ჩვენ მიზანი არის გამჭვირვალობა რათა ამ არასამწარმოიური იურიდიულმა პირებმა და ასევე მედია საშუალებებმა ანახონ ხალხს ასე ვთქვა თავიანთი შემოსავლები და მიზნუბრება ამ თანხების ა მოკლედ იმას ვამბობდი რომ მिति მის შესახებ რომ а, как сказать, э сегменти あり سازوغادوების નાღები ამას უჩდება ძალიან დიდი მძარები. იმიტომ რომ ადამიანები ხვდებიან იმას, რომ ეს ადამიანები, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები რეალურად არიან ქვეყნის დესტრუქციისში და არიან gare zalis gavlennis აგენტები უკვე რეალურად, ხო ეს უამრავი მაგალითია, ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, რა და ეს არაფერი ასაკვირი არ ხდება ხო ეს სახელმწიფო არის და ყოველთვის იყო აქ ინტერესები უბრალოდ არის შემთხვევა როცა ეს იღებს რაღაც საოცარ ორგანიზებულ და აი თავგასულობას ასაცქვია რომ აი ჩვენ ვართ წმინდა ძროხები რაღაც ზეაღმატებული ადამიანები და თქვენ ხართ რაღაც ინტერმენშები და რაღაც დაბალი კალიბრის ადამიანები და აი თქვათ მოდი აი ამ მოდელში ვიმოძრაოთ რო აი ამბობენ რომ ჩვენ მაგრები ვართ და თქვენ დაბალი ხარისტები აი თქვათ მოდი აი ესე დაუშვათ რო ესეთი რაღაცა შეიძლება იყოს. აი შეხედოთ არასამთავრობო ორგანიზაციაში დასაქმებულ და პირებს აი ამ სეგმენტში არასამთავრობო ორგანიზაციის ვინ არიან ეს აი ესენი რო იყნენ მართლა თავისი რეპუტაციით, ინტელექტით, ერუდიციით რა გასამზე ადამიანები შეიძლება ჩაგეგუბებინა პირში წყალი და გაჩუმებულიყავდა მოგესმინა რომ აი რას ამბობენ ეგებ მართალს ამბობენ და ისინი ანუ მოდი გაჩუმდეთ და დაუჯეროთ ამას გამოვtorchოთ საერთოდ ყოველგვარი კრიტიკული აზროვნება ყოველგვარი ასე ვთქვათ ანალიტიკური აზროვნება მაგრამ რას ხედავთ სინამდვილეში სინამდვილეში ხედავთ რომ აქ არიან კულტურული ინკუბატორებში გამოსდილი ტიპები რომლებიც რატომღაც გონიათ რომ არიან ხოლმე აღმატებულები როცა არიან პირიქით, ну, რატომღაც ახლა ჩვენ შეგვილა წავიდეთ იქ ბავშვობის ტравმებს დავაბრალოთ, დავაბრალოთ იმას რომ 90-იანებში არ იყო საჭმელი და პურის ფული და ამიტომ ამ სეგმენტმა შეავსო ეს ციცირიელები. ყველაფერი ეს არის, ანუ ჩვენი რომ საზოგადოების ბრალეულობაც ამაში არის. ასევე ერთი მომენტი კიდევ რატომაც ხდება ეს რომ არის ჩემი გადმოსახედიდან ეს ჩემი პირაზი პირადიაზრია რომ არ არასამთავრობო ორგანიზაციებში ჩემი აზრი საჭიროა მეტი ა პული ქართული რომელიც დააბალანსებს და ამ უცხოურ ფულს მაგალითად როგორც მე ვიცი პოლონეთში არსებული სისტემა სადაც გადასახადის გადამხდელთა 1% პირდაპირ მიდის ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს და საქართველოს შემთხვევაში არ მინდა ახლა ზუსტად შემეשאვს რიცხვებია პირობითად ეს როგ იყოს თახაც 50 მილიონი იქ მერე ეს რო შეიძლება მე რო უკვე ადგილობრივ ასე ვთქვათ ადამიანებს რომლებიც არ იქნებიან ესეთი დესტრუქციი დაკავებული იმიტომ რომ ისინი ამ ქვეყნებშილები არიან და ააცყოფს რომ იგივე მეღვინეობა მეფუტკრეობა თუ რა სხვა თუ სხვა უკვე შედაფული დაფინასენ ეს რეალურად გძელვადიან პერსპექტივაში გულისყოფ სწორედ ასე დააბალანსებ და აი ამ ასე ვთქვათ გარიდან შემომოულ შემოსულფულს აი ეს არის ეს არის რაც ხდება სინამდვილეში ხო უცხოური გავლენა და ეს აპრობირებული მეთოდი ხა ჩვენ ხო არ ცხოვრობთ სადღაც უცხო პლანეტაზე აპრობირებული მეთოდია რომ ესენი ადგილობრივი ტიპებს რომლებიც მზადარიან თოთაც აქვს გარკოული კომპლექსები საკუთარი იმ საზოგადოების მიმართაც და ცხოვრობენ რომელთაც აი ეს უტყდებათ ასე ვთქვათ ჟარგონზე ქართლობა რომლებსაც რომლებიც მზადარიან ვასკინკილაზი ესე ცალიფეხიტი ხტუნა თუ ბორელიე იყვის და ასე შემდეგ ან მოკლედ ნეოკოლონიური ცნობიერება ვისაც აქვს აი ესეთ ადამიანებს კრებენ, არჩევენ და შემდეგ მათ ალაპარაკებენ ასე თუთიყუშის რეჟიმში პუტინის მონა რუსეთი რუსეთი ის არის კიდე მეორე მაგალითი მოვიყვანოთ. აი მაგალეთისტვის რაც როა ხა კიდე უფრო ნათელი გახდეს თან საზოგადოებისთვის ვინც აი მოდი თქვა რომელ ორგანიზაციებს ეგრე თქვა ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს რომელიც თუნდაც უເລხხან შეიქმნა იცრომ საზოგადოება და მინიმუმ უშთევად კითხები და არენდობიან. აი მაგალითად ახლა. არის შეცვალე ორგანიზაცია, ხო? არის შეცვალე, არის სიცხვილე, ნუ დროას კიდე, დროაზე კიდე არ ვიტყვი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მაინც ყოფილი პოლიტ, ნუ депутат, ასე შემდეგ, ნუ იქ მაინც სხვა რაღაცა, ნუ გაიდო. აი ახლა მაგალითად მარტივად ხო შეიძლება ეს მაგალითი თუნდაც განვიხილოთ შეცვალეებს და სიცხვილეა შემთხვევაში. ახლა უყურე, არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის მზად არის მოწოდების სიმაღლездеა. მომზადებული, ორგანიზებული მივიდეს პარლამენტის შენობასთან შეواردდეს თუ საჭიროა პარლამენტის შენობაში, ზათაა ყველა ატრიბუტიკა, რაც მე რაც ფინანსურად დაჯდება, დღეს ყველამ კარგად იცის. ოთო, განსაკუთრებით ჩვენ ვიცით რომ ორი კაცი რო წავიდეს ქუთაისში, რო ჩავიდეს ან ცოტა ქალაქარში თუ გავიდეს, ორი კაცი, ხო, ორი კაცი რო წავიდეს თუნდაც რო ერთი წალი რაღაცა ბანერი დაიჭირო შეში, რაღაც თანხა ჭირდება. ეხა შვენ ხოლსაუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციებს დაფინანსებაზე. ბუნებრივია, ესეთ ორგანიზაციებს, როგორიც დროა, როგორიც ჩეცვალია და სიცხულია, რომლებისთან ამავდროულად არც მალავენ, ხმამაღლა ამბობენ დაცხადებენ რომ იმ ხელისუფლების პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, პოლიტიკური მოთხოვნებია და გამოდიან ყოველთვის ასე დესტრუქციული, თქვია მოთხოვნებით, ამ ადამიანებთან დაკავშირებით ხო ბუნებრივია შეიძლება კითხვა, საიდან ეს დაფინანსება ლინაძებს ამ დაფინანსებას საკმაოდ ეფექტურია და ჩვენ კარგად ვიცით ეხა ჩვენ რო ვიცით ეს ხვა თემაა მე და შენ რო ვიცით და მეურმა იმ ადამიანმა ვინც ზუსტად იცის რას ნიშნავს ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია კონდეს მეティც აგერ ეხა შენ თქვი რომ 13 ლევ კუთხით გიმუშავია და ეხა ციგნის დაбеჭვნა რომ პატარა თანხას არ შეიძლება კარგად უთხით მაგრამ საზოგადოებას ხო შეიძლება კაცო ხომ ახს უფლება გამიშნეს რომ აი არ მომწონს ერთია მაგრამ რო დავწმუნდე იმაში რომ ესენი არაკეთებენ ეგე მომეწონო ხო ეგე მომეწონოს თქვა მაგრამ რო დავწმუნდე რომ ან თუნდაც ხო მოწოლების შემთხვევაში მოდი დამინტერესეთ ვინ აძლევს ამად სადა ფინანსდება ეს ხო ყველამ კარგად იცით რომ აი სწორედ ეს უცხოედან შემოსულთან ამიტომ ჩვენ ვიცით гранტებს ეასაუბარი იქ გადაურიცხავს ვიღაცად ასე შემდეგ ეს ხო არის ნათელი მაგალითი იმისა და არგუმენტი იმისა რომ რიგით მოქალაქეს ვის გამოც ქენეს კანონი შეგაქვს ახო საუბარი თქვენ ყველას თავდადებულით პირად ინტერესები გაdad. ახო საუბარი რა ზია საზოგადოებისთვის რომ იყოს გამჭირვალე. იმ საზოგადოებებისთვის ვინც კარგად იცის, ვინარი ინესენ. ეს ხო მარტივი მაგალითია რომ დაინტერესდეთ ეს ადამიანები დეპოსტო მიწობენ და ყოველღამე რომ perdebian taro, ვერ დაიძინებთ, შემოგიواردებით და სახლებსში მიდიან, დავანებოთ დეპუტატებს და ჩაუпру ადამიანებთან მიდიან სახლებსში და ასე შემდეგ, ხო? ხო არის ლოგიკური მაგალითი და საკმო ესეთი პრაქტიკული მაგალითი რომ შეცვალეს და, რა ქვია, ციკვლიესნერ ორგანიზაციებზე დაინტერესდეთ და გქონდეთ ცნობა მისი დაფინანსების თემასთან დაკავშირებით. თან ეს გული არის უცხოეთი და შემოსული გრანტებით. აა, გეთანხმები, უბრალოდ ეს თქვა, რომ ანუ კანონი ზმნობრიობა არ არ მიესადაგება, აი ამ კონკრეტულ ორგანიზაციებს მხოლოდ. ეს კანონი არის ზოგადი და არა მხოლოდ და ესეთი ტიპის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გავლენების პრევენციას მოახდენს, არამეთუ აი, პიროობითაც რო ავიღოთ, რომ თავრობამ ან ვიღაც ორგანიზ კერძო ინტერესმა გადაწყვიტა, რომ ვთქვათ, რომელიმე ტერიტორიაზე აშენოს ქარის წისქვილები. და ამას ანუ გულისხმობ განახლებადი ენერგიაზე მომუშავე წისქვილები, ასე ვთქვათ, ტურბინები უბრალოდ აა და პიროვნادات, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაცია, თქვათ, გადავარჩინოთ ტრედები, ესეთი სახელწოდებით ამბობს, რომ ეს მფრინავ იქ მტრედებს დაღუპავს, იმიტომ რომ მართლა ხდება. ხო, ტურგინები და და ხო. და ეხა შენ ხალხი მოხალახე და აი ფიქრობ, ხო, აი რა кай ხალხია, რომ აი ადამიანზე კი არავითარ აი მტრფინულზე ზრუნავს. ხო, ეხა მე ვიღაც მეგობარი გეონება, რომ არა, მან რაღაც იქნება, რაღაც არ არის საეჭვო და მან და რა გარკენაა ამ ორმა მოქიშpeb ხალხი როგორ არクイონ ჩაწერენ კონკრეტულ რეესტრი რომ აი გადაवारჩინოს ტრედებს აი ამ პირობითად ამ არასამთავრობო თუ რაღაც ორგანიზაციას ვინ აფინანსებს უცხოეთიდან ნახავსო თქვათ აფინანსებს ამას რომელიღაცა ნავტო ბომპოებელ კომპანია რომელსაც არ უნდა რომ განახლებადი ენერგიების ბიზნესი თუ ენერგიებმა წინ წაიწიოს ნახავს და მე მეხტება რომ ამ ორგანიზაციის სახით ტრედების მოყვარულતા კი არა აქვს აქმმე არამედ არამედ гранტების гранტების მოყვარულთან რომელიც არის ასე ვთქვათ გამყარებული უკვე ნავთო თუ სხვა ტიპის ეს ინტერესები ეს ცხადია ამ შემთხვევაში პიროვნティ მაგალითია და მრავალი ესეთი მაგალითის მოყვანა შეიძლება სადაც გამჭვირვალობა საზოგადოებისთვის იქნებოდა ძალიან ხელ მისაწვდომი და როგორც მისი სოციოპოლიტიკური იერარქია საზოგადოებისთვის ხო ეს ხალხის ძალისთვის ეს არის მნიშვნელოვანი რომ ეს გამჭirrვალობა რა არის? ყველა ყოველთვის საუბრობს, რომ აი გამჭirrვალობას მთავრობაში ყველაფერი ხო კარგია ეს რაღაც დონებდე კარგია და რატომ არ უნდა იყოს აი ამ სეგმენტში ჩემთვის გაუგებარია. როცა ეს არ არის კიდევ ერთხელ ხო ამბობ, რომ აი მარტო ვინც ხელისუფლების გადატრეალებას ძილობს და რაღაცა, ეს არის ზოგადად რა. ო ანუ ესეთი ტიპი, სოციალური ტიპის შემთხვევებშიც კი მოქალახეს ექნება стори арчевანის გაკეთების საშუალება ხო ეხლა მე ძალიან ბევრ დისკუსიაში შევედი ამ კანონპროექტის განხილვაში მათ შორის ბევრ საპირისპირო აზრი მოვისმინე და არის რომ აი თუ რეესტრი არის რა ანუ რეესტრის გამოაკეთებს, არა რეესტრზე, არა საუბარი საუბარია იმ ქოლგა პრინციპზე, რომლის ქვეშაც იქნებიან ესენი გაერთიანებულები, ხო? ანუ რომლის ქვეშაც ესენი იქნებიან გაერთიანებული, ანუ ეს პრინციპი იქნება, რომ ეს არის უცხოეთი და შემოავლეთ, ხოლო ეხლა პირობითად სახელმწიფო სტრუქტურებმა ცხადია ეს იციან და ეს უკვე სხვა დონე არის. აქ არის არასახმწიფოओंთვის რამე დახმარების გაწევა, საზოგადოებისთვის ამის შეძლება, ანუ ხელმისაწვდომობა. რაც შეიძლება საჯაროსთან, ანუ რეესთან დაკავშირებით. ასევე დისკუსია როცა იყო, კიდევ ერთხელ upperBoundები რას და რატომ მოვიყვა რაღაცა ნონსენსიად, რატო დავიწვი კაცემა. ესე იგი, საქართველოს შინა მოხდეს ყველაფერი, ისეთი რომ აი მართლა ყველას გაუკვერდეს რა. ესე იგი, ორგანიზაცია, რომელსაც ჰქვია საერთაშორისო გამჭirrვალობა пактирует. Ну, мати аргуменტები და რ аргуმენტებიც აქვს და аргуმენტი არ აქვს, უბრალოდ პირდაპირ გადადნიაროთ თქვენ ხართ რუსეთის, ესე თქო, რუსულ კანონს შეგაქვთ. ესე იგი, წარმოიდგინეთ, საქართველოში არსებობს ორგანიზაცია, საქართველოში გამჭერობა, რომელიც ყველამ კარგად იცის, ყველამ კარგად იცის, რომ თუ რაიმე მართლა ეფექტურს და მოსაწონს აკეთებს, ეს პატარა თანხა არ ჯდება და მოდი თქვენ თქოთ, ხარავის არ უკარგავთ რაღაცას გაკეთებას. შეიძლება რაღაცა მომენტში сан საკმაოდ აუცლებელ და საინტერესო რაღაცასაკეთებელს და მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებებისთვის, მაგრამ ყველაფერს ხაზი ესმევა, როცა გebulop, რომ 1200 გამჭვირვალობა ვისაც ქვია ორგანიზაციას, წინაამდეგია გამჭვირვალობის. დაკსაუბარი რაზია. მე, უბრალოდ მინდა შემოვიდეთ და გავხსნათ ის თემა, რატომ მაინც და მაინც აქვს ამოჭემებული, სხვა შორს, როდესაც მაჭარაშვილი მაგ დაიწყო ამ ეს კანონპროექტის საკითხო, შემდეგ რო დაამთავრა ესეთ რაღაცათქო, რომ აი ყოველთვის თავი დავნებოთ რა სიტყვა სიტყვით გადათარგმნული ანდრეგული კანონი წაიკითხეთო და საერთოდ აი პირდაპირ დაიცხეს თავდასხმა აი რას უნა ნიშნავდეს ან რის პროოცირებას აპირებენ ამითან არი თუ არა ეს კანონი ამ კანონის მიღება მათთვის ბოლო ბასტიონი რომ აი ყველაფერი აი ყველაზე მაქსიმუმს იყენებენ უკვე ეს ანუ ეს რუსეთის თემა ხომ არის აი რატო არის გაშმაგებულად საუბარი პირდაპირ თეტრზე ამობენ შავიას და ეუნებიან ყოველას რომ არა ესე არ არის თქვენ ხართ სპილოები და დაიჯერეთ რომ სპილოები ხართ. ანუ რატო არის ესეთი гаშмаგება და რატო მაინცდამაინც რუსეთის თემა. აი რატო ახსენე მე რუსეთს. როცა არ არის ხო ეს კანონი რა საერთოდ კი ბატონო აი ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ წახნაგია ჩვენი თემისა. ა აქ ღადია მერ ჩვენ ვიცით რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველო კონკრეტული წყარო ეს არის კონკრეტული ლიბერალური ცენტრი რომელიც ამერიკაში არის, ა ვთქვათ განლაგებული, შედიან იქ საკუთრივ ამერიკაში ეს არის ძალიან კრიტიკის ობიექტი იგივე კონსერვატორების მხრიდან, იგი იქნება ტრამპი, დისანტისი თუ სხვა თუ სხვა ამერიკელი პოლიტიკოსები. ძალიან მარტივი მსგვამო არის, რაც დაშვებულია იუპიტერისთვის, დაშვებულია ხარისთვის. ამ შემთხვევაში ხარის როლში წარმოუდგება სახელმწიფო, რომელიც სურს სურენიტეტის ხარის ხის და და რომlistvisats turme es ar sheileba. ماشين роდესაც ისრაელმა მიიღო როგორც ვცი ახლახან კანონი, იგივე IPP-მ ანუ ევროპის ახალხო პარტია, რომელიც ბედის ირონიით ნაციონალური מוзраობის მოзраობის ასე ვთქვათ, მოძმე პარტია არის. მათ დააინიცირეს ეს კანონპროექტი, არის ეს კანონპროექტი ავსტრალიაში და ბევრ ქვეყანაში, ხო? ანუ ლოგიკური კითხვა რო ანუ ჩვენთვის რა तौर შეიძლება? პასუხიც მარტივია, იმიტომ რომ აქ გავლენების გავლენების პოტენციურ მანკიერე გავლენების შესუსტებას გამოიწვის გამჭოლალობის მექანიზმი. ან ხა ის ფაქტი, რომ ფარა რაც არის უცხოელ აგენტ და რეგისტრაციის აქტი, რაც ამერიკის კანონია, რომელიც ხალხი ძალამ 1R-ში თარგმნა, 1R ქართული ვერსია, რომელიც ამ შესუსტებული, შეერბილებული ვარიანტია და მეორე საკუთრივ ეს, ანუ ეს 38-იანი კი მოქმედებს და ეს მოყვავთ არგუმენტს, მაგრამ აგერ სულ ახლა განს ახალი დაგვარი არ მახსოვს მაგრამ ტრამპის ერთ-ერთი შტაბის უფროსი სათავეობელი ხო აი ამ კანონის თიქნა ასე თუ ბწqalებში მხილებული ასევე ჩვენ გავიგეთ იგივე ჯული ალასანია რომელიც მიშა სააკაშვილის გამოსახსნელად იღე ლობისტურქმედებებს ჩადეოდა და ასე შემდეგ ხო მილიონზია საუბარი ხო და ანუ ეს ამით ხელმისაწვდომით ეს არ ამარტო ამერიკელი საზოგადოების ეს ჩვენთვის ვინც რაც გვაგარკვეული აი დაინტერესება პოლიტიკურ საკითხებით ეს ხელმისაწვდომი გახდა ხო და საქმე ის არის რომ ჩვენ ახლა ესე უბრალოდ გავშალოთ ზევიდან შევხედოთ მომვლენს ეს არის ძალიან მანკიერი სამყარო რომელსაც ჩვენ ვცხოვრობთ რა ეს არის ლიბერალური იდეოლოგია რომელიც გეუნება რომ შენ ხარ რაღაც ქვე არსება რა მე ვარ ზე არსება რომელმაც უნდა განგისაძლოს შენ რა კანოს მიიღებს და რას არ მიიღებს და ასე შემდეგ ხო ანუ ამაში იჭყლიტება ასე ვთქვათ სუვერენიტეტის ძნება რაც ქართველისთვის ვისაც უყვარს ეს ქვეყანა თუ სახელმწიფოებრივი ჭრილში ეს უნდა იყოს პოლიტიკურ ჭრილში ეს არის უმაغლესი ღირებულება. ანუ ეს იჭყლიტება ამით. ანუ ომი არის შвидობა, ეს შეუულებრივი ეს ანუ რეალურად ხარაც ჩვენ ვადევნებთ იმ არგუმენტებს რაც ამერიკის საილჩოდან მოდის და იგივე რა შესაძ შემდეგ ეს ექოში მიყვებიან ესენი ეს არის აი რო უყUART ეს ეს 1984 ორველის ასე ვთქვათ კამioreba, რომ პრო ესე იგი ომი მშვიდობა, თავისუფლება, მონობა, ამის გაგზელებაა, რომ ესე იგი ამერიკული კანონი არის, რუსული კანონი. ზუსტად იგივე ლოგიკაა, რომ პირიქით გიმტკიცება, ანუ არგუმენტაციაში არ შემოდიან და ეს არის უბრალოდ დირექტივა, რომ შენ შენ არხარ ღირსი იმის, რომ შენ რაღაც შენი კანონები მიიღო, ხო? ა ამისი ლოგიკურია რომ ტრიშხატი შემოდის წერი ამერიკის ლიბერალური ასე ვთქვათ 엘იტისტვის ხადია რუსეთი ხატო გეოპოლიტიკის ლექციებს ხლა ვერ წავიკითხავთ ვინმე საინტერესებს შეიძლება ახაც შევიდეს ინფორმაებში ლოგიკურია რომ რუსეთი როგორ წერი არის ხად სახე ამისთვის და ცხადია ეს რუსეთის ხაცახე მთელი რეგ ადამიანებში პოვებს თავის დასაგდენს და ამას ხადია ლოგიკური მიზეზები აქვს 2008 წლის მომი და ის 200 წლის ძალიან რთული რბილად რო თქვა ისტორია რაც საქართველოს და რუსეთს აქვს. აი ეს ეს მექანიზმები მუშაობს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ აი ყოველთვის ანუ ტყვილი, ტყილის მიზანი არის ანუ არ თავდება თავის თავზე, ანუ ტყილის მიზანი არის რომ რაღაცა შემდეგი რაღაცა ან გააკეთო ან არ გააკეთო, ანუ წვილი არ არის თვითკმარი, ა ტყუილს აქ მიზანი ყოველთვის რომ შემდეგი ნაბიჯი გადადგა. რაღაც არ დაინახო, არ გაძლიერდე, არ შეიმესო ამ სამყაროსურათი არ გააფართო, თორე ხლა რა არის 30 წელია და მეტია უკვე საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში ვისმენთ რომ ყેલા თურმე ვისაც მის პოლიტიკაში მოსულა არის რუსეთის აგენტი, ხო? ანუ ეს და თვითონ განათლება მიიღებდა და საუბრებში ხო, რომელსაც ახსენებ დასავლეთში ხო ანუ ფაქტურად ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან ეს არის ესე ცოტა ფილოსოფიურად რომ ვთქვათ, დისკურსის კონტროლის მექანიზმი რა, რომ ჩვენ ვიღაცას იალიხს მიაწერო და ეს იალიყი ადამიანების ნაწილი რომელიც თავს თავის ყოველდღიურ ცხოვრებაშია და უკვე რაღაც არხს ჩართავს და იქ უკვე ეს პოლიტიკური ინტელექტის განვითარების საშუალება არ ეძლევა იმიტომ რომ ეწოდებო რომ აი ეს რუსეთის აგენტი რუსეთის აგენტი და უკვე მას უყალიბდება ეს კლიპური აზროვნება რომელიც აი ამ იარლიყების მიწებებით სულ გმულოს ანუ ეს სხვათა შორის ეს ეკონომიკური სისტემის ბრავლიც არის ისე რომ თქვა რომ აი ეს ესეთქო ყოველთვის რო ეჩქარება ადამიანს და რო სიჩქარეში ხო აი რაღაცა მარტივი ფორმულების ჩაყლაპვა უნდაება პოლიტიკური პარტიკები და თვითგადარჩენის მაინბერშში შირს ხო ამიტომაა ჩვენთვის ხო კი ხო ეგ მართალიაო სოციალური გაჭირვება მაინც ბერშობაო ო სოციალური გაჭირვება ბერშობა და აი როდესაც ანუ შენ უკვე არ ხარ ამ პოლიტიკურ იმაში მე არ გულისყობ ფ საზღადოებას რა პრობლემა უფრო ნიშნავენ და ვერ ეტყვი რომ შვილის პრობლემა არ იყოს შვილოვანი და გამოდი ხა ამ კანონზე თავი მოიკალე კი უბრალოდ აი ეს ხდება რომ აი შენ როცა suçkharov გულისყობ შენში რაღაც საზღადოების ნაცეს მე ზღადია გასაგებია იმას ვინც არ ყובה ამ პროპაგანდა და ყოველთვის ეროვნულ პოზიციაზეა უბრალოდ აი ეს რჩევა ხოლმე ეს სეგმენტი რომ აი ეს რუსეთის აგენტი ეს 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 ანუ ზან მარტივი პროპაგანდის ძვალთა ძველი ხერხია რომ ბევრჯერ თუ გაიმეორებ რომ ჭეშმარიტყვილი იქცევა ჭეშმარიტებათ მაგრამ სინამდვილეში ტყვილი კი არის იქცევა ჭეშმარიტება უბრალოდ ადამიანი ადამიანერჩება მოთყვეულობთ რა ჭეშმარიტება საერთოდ ყველა მილიარდმა კაცმა რომ გადაწყვეტოს რომ მე რაღაც ჭვილს ვიჯერებ ეს მაინც ჭვილი ჩებ ანუ რაღაც უბრალო ესე იგი სამყაროს სიღრმისეულ დონეზე მაგას არ აქვს მნიშვნელობა შენ შეიმეწნე მას თუ არა ამას აგნიშნულობა უკვე სოციალურ პოლიტიკურ დონეში, იმიტომ პოლიტიკა ჩვენ ვიცით ბევრი განსახაზვებიდან ერთ-ერთი არისო საკუთარი სიმართლის გატანის ხელოვნება და რაღაც პერიოდში ისdro ვიდრე მიყვალი ჭეშმარიტებამდე, ისიც არის გამოstileბას დაანებვში შავს და შემდეგ აღიაროან, დაიჯეროან, შემდეგ აღიაროან. შეიძლება არცახიაო, მაგრამ რაღაცად დაიჯერო. ოთო, ოთარ ორი ორი კითхом ჭება, უბრალოდ მითხ რა რო ჩვენ გვაქვს 15-16 წოთ დაახლოებით, მაგრამ ორი კითхом ჭება. მე აუცილებლად მინა შეხო შენ ახსენე თავიდან რომ კი კიდევ უფრო დეტალებში შესვლას როდიდან გამოდინარ არის მაგრამ თუმცა პიროვნას ვიღებ რომ და ვიცი რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ისე კიდევ მოხდა ჩვენთან გვწევე იმიტომ რომ ჩვენთანაც ორგანიზაცია სოლიდარობა შვიდობისთვის ორგანიზაცია ყველა ფაქტიურად საუბრობთ ხო რა ეს დღეებია რაღაც არგუმენტებს ხანდახან არა რომ აი იმათაც კი ვცდილობ რომ რაღაცა ნეიტრალური კუთხიდან სხვა პრინციპიდან შევხედო რომ იქნება მართლა რა აქვს იქნება მართლა ისეთი ხდება თქო და შენ ახსენე შეხეთა შორიც რომ აი დაახლოებით არის ადამიანები რომელთაც კი შეიძლება ხო რაღაც პოლიტიკური სინანულიც არსებობს რომ აი მოექსცნენ ისეთი ადამიანები რომ წეს არმოგქცეული იყვნენ და ამ ადამიანებს ალბათ დროებითიაო მე სხვათა შორის მე მიდეთი რა თქვა და დავადასტურე კომიტეტის გასაკუთერებით გუშინდელი მოსმენა რო იყო რამოდენმე ადამიანები რომელიც არ ვიცი მართლა ჯერ კიდევ ადრეს ნუ ვიციო დი რომ დიდი ხის გამოსtildeლებად დიპლომატიაში нуеха როგორ ათქვა ну ერთი ყოფილი მინისტრი ქალბატონი ნინო ჭხობაძე გარემოს დაცვის მინისტრი საკმაოდ დიდი გამოცანაა თავის საქმის პროფესიონალებს მის გამიკვირდა რომ არ ვიცი ну ნუ თუ განათლებული კაცი საქმე საქმეზე რომ მიდგება შეიძლება მართლა მოხდეს ამ ეგრეთ წოდებული პროპაგანდაცი რო აი მართლა იყვნენ სადაცგანაც გამიკვირდა რომ ეს ესეთ კითხوفს სვადგენ რომ კითხوفზეც თითქოს და კითხواس არ გამოსდიოდათ ნუ პასუხს არ ელოდებოდნენ და პასუხს რო იღებდნენ, საკმაოდ ისეთ არგუმენტირული პასუხი იყო ამ შემთხვევაში თქვენი წარმოდგენების ხრიდან. ეს დროებითია. მართ შეიძლება ვიფიქროთ რომ მართლა ეს ადამიანები მოექცე რაღაცა એમ პროპაგანდაშიან და მესმის რაღაცა მომენტში არის რა ხანდახარო აი იზოლებული ხარო შენს გამოხვიდე და მე ხარ არ ვამბობ ხარ რომ შეუვერტნენ არ ვიცი საერთოდ ეს სხვა თემაა ჩემი დამოკიდებულება არ ველოდეებს და რაღაცა ფეგბურტის კლუბები და ეს საერთოდ სხვა თემაა. მე ამბობ ადამიანებს როებიც იყვნენ ბატონი თუ არ ვწები გილიгаშვილი რომელიც ხო ბატონო გოგოლაშვილი საკმო დიდი ხნის ნუ არ უთი მე ამოსტილებած ელჩი ნუ მან ახსენა და თქვა კიდევაც გამიквиრდა ანუ თვითონ აღმოშა ეს სიტუაციაში რომ რომ არ უნდა აღმოჩენილიყო ანუ საკმაოდ კარგად უნდა ცოდნოდა მას რას ნიშნავს ეს კანონი და თავისივე დასმული კითხებში მოდიოდა შესაბამისად აი ეს რა არის დროებითია ესეთ ადამიანები თუ აი დაახლოებით ეს ხალხი იგულისხმება რომ რაღაცა დროებითი მაგრამ ბევრი შეიძლება არ ჩანს იქ მაგრამ რაღაცა ის შუაში არიან და რაღაც მოექცენ აი ამ იდეოლოგიაში მეტყვია რომ თუ საკომიტეტო მოსმენან ხალხის ზალას არ უთქვამს რომ ის რაღაცა აი გინდა თუ არა აი ამ სახით ერთერთი ერთში მიიღებს ამ კანონს ხო მით უმეტეს უნდა თავიდეს მეწოდებულო ხო ანუ ეს ანუ განხელოების და დემოკრატის ხიბლი ესაირო ვიღაც სხვა ადამიანის ინტერესს ითვალისწინებ ხო და ანუ ამ ამ ჯგუფისთვის ხო არის გასაგებია შეიძლება ვიღაცა ტერმინი არ მოწონდეს და თქვენს ახსენეთ რომ ასე ხოთ რაღაცა ტიპო რამე ამას ამას დისკუსია აჭირდება ხო მე ნამდვილად ვერ ვიტყვი ერთმნიშვნელოვნად ა საბოლოოდ რა იქნება შეიძლება საზოგადოების უკეთესი მაგრამ име моис фикро про эс асье вткват арис жан импропагандис градуси та эс градуси როგორც ვთქვით არის გამპირებებული იმat რომ მათ პრივილეგიებს გულიცხოფ აი ამ ამ სამთავრობო ორგანიზაციებს უჩდება კითხვის ნიშნები ანუ იმიტომ რომ ხალხში ეს განწყობა სუფევს მათ მიმართ ნეგატიური ამ გულიცხოფ აი ამ ვინც ასე ვთქват ძალიან манკიрат ასე ვთქვა გამოდის ხოლმეში რა ძალიან პოლიტიკური კულტურის დაბალდონეს არჩვენებს საზოგადოებას არიან ხვები რომლებსაც აქვთ კარგი საქმე გაკეთებული და რა ვიცი მე მგონია რომ ამ დისკუსიების შედეგად ეს არის ხო აი ეს მე ვფიქრობ იმიტომ რომ ხალხა ჩვენ ვხედავდით რომ ზოგიერთი პირდაპირ ეთქვება რომ ეს შშმ პირებს დაარტყავს და აღარ მოვა гранტები კი მაგრამ კაცო ამ ამერიკაში ამდენი წელი როა მაგათაც სააკაშვილის დედას გაუჭირდა რომ ფული მიეცა ამ ამერიკელ ადვოკატსა გარმახსოს გვარი გაუჭირდა იმ ფულის აღება თუ რა ან საერთოდ ეს არის ეხლა აი ამ რაღაც ბურუსია და მე მგონია რომ ეს გარკვეული აზრი ესენი ეცდებიან რომ ეს გრადუსი როგორც ყოველთვის რადგან მათი პოლიტიკური ფუნქცია ეს არის რა აი მაიდანები მაიდანები მოაწყონ ა ეს გადაზარდონ революцион сценарий, რაც მე ემგონებია, რომ ძალიან ნაკლებს ავარავდო და გარკვეული აზის უნდა დაველოდო შემდეგ ვენეციის კომისიის დასკვნას და აი ამ ასე ვთქვა უკვე გარკვეულ აზის სამუშაო რეჟიმი უნდა შედგეს მე აი ეს მე პირადად ცხადია მოველოდი ამას იმიტომ რომ ვიცი რა აი ამ arasamtauroboebis ასე ვთქვა ინტერესები მათი იყო დამოკიდებული მათი მათი დამოკიდებულება სამშობლოსადმი ქვეყნისადმი რომელიც მათ უნდათ რომ რომელიღაცას მიერთwał ლანგარზე ესენი არიან რეალურად მიშისტური კულტურის გამოძახილი რომელიც პირდაპირ ამბობდა ინტერვიუში რომ რააზი აქვს საქართველოს არჩევოს თუ ის არის პოლიგონი ამერიკას და რუსეთ შორის ანუ რომ რაღაც ლანგარზე მიერთმე პოლიტიკა ესეც ესეც თქვა რომ ესეც ქართული მოვლენაა იმიტომ რომ კართლობას თუ აღნათელი მხარე, მასაც ბნელი მხარე, ბნელი მხარე არის ის რომ ქართველებს უნდათ, რომ ყავდა და ყავს ესეთი კი, რომ უნდა რომ ლანგარზე მიერთოს თავის ქვეყანა, არა აქვს ნიშნულობა ეს იმპერია პირობიტათ გეოგრაფილათ რომელი ლოკაციაზეა და ანუ არის მეორე ხაზი, რომელსაც უნდა რომ ესმის რა თავის შემოზღუდულობა უნდა რომ აი მაქსიმალურად რასაც პოტენციური ზედა თამასა უწესებ რაც თავისუფლებასა შეიძლება და სუვერენიტეტას მიაღწიოს ხო ამ პოტენციალისკენ ისწრაფოს და ამ თამასას მიაღწიოს და ამის რეალიზება მოახდინოს реалуратко есть 2, как сказать, историули ჩვენი хази гетнопсихологиури то этноисториул то разгина даワークოთ, эс 2 хази ებრძის, эхла синавдулеში ერთმანეთ სიღრმისეულ დონეზე, эхла კიდე აქ შეიძლება, как сказать, amas истериული მომენტი აქ აქ, кითხვის, აქითხვის, рационально, но ეს კიდე ცალკე ჩაშლებია, მაგრამ კლიანობაში ეს ეს მომენტი ანუ ორი ანუ ქართული ლოგოსის ესე ვთქვათ ორი სახებელი და ნათელი ერთმანეთს უპირისპირდება. ხოდა აქ კიდე ერთი საოცრება და ნონსენსია საერთოდ რომ ისინი ვინც მეორე მხარეზე ამბობენ ბნელები ხართო და სიბნელისკენ მოაუთხობნელებო და სიბნელეში ვიქცავთ თქვენი ქვეყანაო საერთოდ ვერცემენ ვერანაირ პასუხს და არანაირ არგუმენტი არავთ გარდა ამისა. ყველაზე დიდი მაგალითი სიბნელის უ ინტელექტობის საერთოდ არანაირი ეთიკის, არც პოლიტიკური, არც რაღაცა ზრდილობის, არ ვიცი, ნიგებოდიში, მაგრამ ოჯახში გაზრდილობის კულტურაც არ აქვს დეპუტატებს, დეპუტატებს, რომელთა ჩვენ ვხედავთ ტელევიზიის ეკრანებზე. და განსაკუთრებით ქალბატონებს, ეხა, როგორც არ უნდა მე მომწონდეს ამ ადამიანს, უარ ვიცნო მიხეილ ყაველაშვილს. მართლა არ ვიცნო ამ კაცს, ეხა, შეიძლება ფიზიკურად როგორც მე ვიცი ის, შეიძლება მანაც სახეზე მიცნოდეს რაღაც ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, არ ვიცი. შეიძლება სულ არ გვერდზე ჩამიაროს, მაგრამ ის რაც იქ მოხდა და რასაც ეუბნებოდნენ ამ ადამიანს, როგორც ექცეოდნენ ქალი დეპუტატები, მისი კოლეგები, პირიქით უფრო მეტ სიმპათიას იმსახურებს. სულ ჭრება რვა წუთი. მე ერთი მითხრა რაღაც აი გავიხსენო რაღაც თან კითხვას დავსვო და შენი კომენტარიზ მოინტერესებს. დავანებოთ ამ ყველაფერს თავი რომ ხალხის ზალას ეს კანონი არ შეეტანა და ასე შემდეგ. ესე იგი ჩვენ გავიხსენოთ რა ხალხი არის ძინააღდეგი გამჭirrვალობის, საყოუტარი ფინანსების ხარჯვის. ანუ არე არის სანტორბო ორგანიზაცია და არიან დეპუტატები, ხო? რა ხალხი არის წინამდები ნახეთ. მე მინდა საზოგადებებას შევახსენო, გაიხსენონ, ეს ის ხალხია, რომლებიც სრულიად უაპელაციოდ, სრულიად უарგუმენტოდ ეთხოვდნენ საქართველოს საპატრიარქოს დაფინანსებას. ერთი, შეცხეთას, ერთი ეთხოვდნენ, რომ საერთოდ რატომ აქვს ამდენი ფული და მათ არ უნდა ქონდეს შეცხეთე და მეორე ითხოვდნენ და საქართველოს საპატრიარქოს რომელსაც სახელმწიფო უხდის 25 მილიონს თუ ავწდები, ითხოვდნენ გვანახეთ მიზნობრიობა საქართველოს საპატრიარქოს და პატრიარქს წერდნენ და ნუ აქციები ქონდათ რომ გვანახეთ მიზნობრიობა რაში იხარჯება ჩივენი ფული საქართველოს საპატრიარქოს. ეხა, ვითხოვსო რა, მე შევაბრულოთ რა ეს ყველაფერი რა. ვერ ხვდები რაღაც ამათ რაგონიათ კერ როგორ ეთხოდენ ხა ისინი რომ მაღალი ქრისტიანული და მართლმადიდებული ღირებულებები და ინტერესებიდან გამოდენოდათ ხო ნათელია ხო ეს ის ხალხია ვინც ამას ეთხოვდა გაშმაგებით მივარდნენ და მგდლებს აგინეს მაპატედა და ამ დროს დღეს მობრუნდნენ და როცა საკუთარ თავიანთ საქმიანობის მიზნობრიობას უბრალოდ გამჭეროლება უთხრა ერთ-ერთმა თქვა ჯგუფმა საქართველოს პარლამენტში პარლამენტარებმა ხო რომელიც ინიციატივა და კანონპროექტით რა ამბავია თქვენ ეს ვერ ხ თ ეს არა არ მქონო უფლება შედარება გავაკეთო და ვინც თქვენ ახაკი ყვირებს გვისმეს თაში ბარში ნებისმიერი პროფესიის ადამიანი ეს რო გაიხსენოს რა რა ხ თ ვერ გავგი კი ბატონო ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ ვაპროტესტებთ ორმაგი სტანდარტს და ეს ცოტა ესე ფილოსოფიურად რო შევხედოთ ანუ ორმაგი სტანდარტი არის ასე ვთქვათ ესე რო ვთქვათ შიშველი დაბალანსებელი залаუფლების ბუნება ანუ залаუფლება არ არსებობს ორმოგის სტანდარტის გარაშე თუ მას არ ყავს საფილწო ანუ შენ რომ სტანდარტში ჩაჯდე და რომ შენს ისევე გიყურო როგორც ვიღაცა შენ როგორც პოლიტიკურმა აქტორმა ერთობამ ჯგუფმა ერთმა თუ სხვამ უნდა კონდეს ამისკენ ძრაფო ანუ არ არსებობს რომ ანუ ორმოგის სტანდარტი არის ან როდესაც ვიღაცა ხდება არაპროპორციულად зლიერი სხვაზე ის იყებს ორმოგის სტანდარტების თამაშში ხო იქნება ეს ამერიკა რუსეთი თუ სხვა თუ სხვა ამის ცაპირწონით კაცობრებამ მოიფიქრა საერთაშორისო სამართალი, გაერო და სხვა და სხვა, რომელიც შეიძლება რაღაც დონემდე აჭერებს აი ამ ორმაგი სტანდარტების ლოგიკას, მაგრამ ვხედავთ რომ თклад კარგად ვერ აჭერებს. ანუ ეს პრინციპში არის კაცობრების გამოწვევა როგორც ასეთი, ანუ ჩვენ რჩებით თუ არა, ეს ჩვენი ეს შემთხვევა აჭენებს, ანუ ჩვენ რჩებით თუ არა ამ ორმაგი სტანდარტები არის თუ არა ჩვენი ასე ვთქვათ, სამყაროი ხაზი გზამკვლევი თუ силobt имас რომ რაღაცაზეთ იყოს ბალანსი და კიდევ ერთხელ ამბობ ბალანსი არ იქნება ისე თუ შენ ეს ბალანსი არ მოიპოვე ხო როგორც მაგალითად მიერობთა სოციალური მოძრაობები რო არ ყოფილიყო თქო მე-19 მე-20 საუკუნეში აშშ-ის მოძრაობები ისები ქნებოდა შავკანიათა ჩაგრა ამერიკაში მუშათა ჩაგრა და 15 საათიან სამუშაო და კუკულოს გ plans საწინააღმდეგო რო აღჩენილიყო თუმცა დღემდე ვერ გადაფურცლეს ეს ფურცლები ამერიკელებს ხო ეს ერთ სხვა ამბავია ეგ სწორედ მაგაშია რომ ვთქვათ ვიღაც პრივილეგირებულ ჯგუფს აღარ უნდა თავისი ენატრება ძველი პრივილეგიები და ასე შევიდა ანუ საბოლოო ჯამში რასაც ქვია ეს პლანეტა და ამ შემთხვევაში ჩვენ სამშობლო ქვეყანა საქართველო აქ ამ ერთ ნავში თამაში წესების დადგენა დადგენაზე არის საუბარი. ანუ ის რომ ორმაგი სტანდარტები არის, ეს ხადია რომ ხა ცალკე აღებული NGO-ს ვერავინ ვერ ანუ არ არ ექნებოთ მათ იმის საშუალება რომ ორმაგი სტანდარტები მოახვია. ეს არის ხადია გარედან ვისაც საკმაოდ ორგანიზებული და ფინანსები დაფინანსებული რომ შეანახოთ ორმაგი სტანდარტი. იმის ის რომ ორმაგი სტანდარტი არ იყოს, შენ უნდა ან თვითცნობიერება და ძალაუფლების გააზრება და რასაც ქვია სუვერენულობა, ეს უნდა აიწიოს და ამის შემდეგ შეიძლება შემცირდეს ორმაგი სტანდარტები. ანუ ამაზე პრეტენზია თუ არ გამოთქვი, საბოლოოდ ჯამში ეს ორმაგი სტანდარტები სიღრმისეულ დონეზე ნიშნავს შენს შენს მორჩილებაში მოქცევას. კარგი, ოთო და ბოლო კითხვა, თუ სამი წუთი რჩება და მითხარო, თან შენ დაანთავრო, ბოლო კითხომინა დაასვა ასეთი. აუ ოტო შენ ახსენე რომ ნუ შეიძლება ამაზე არ გაჩერდნენ და მეტის გააკეთონ. შენ ხარ ოტო ფილოსოფოსი საკმაოდ აქტიური ახალგაზრდა დღეს უკვე ხარ შენ ხალხის ზალის წევრი და ამ ყველა პროცეს უკვე ხედავ როგორც ჩიგნით racetrack-ო პარლამენტში, ასევე გუნჩი და რა თქმა უნდა თქვენ კულუარური ეგეწოდებული საში რაღაცა თქვენი სამზარეულოსაც ერთმანეთს ხვდებით, საუბრობთ და გაქვთ რაღაც მოლოდინები. როგორ ფიქრობ ოტო? და გააკეთებენ თუ არა ისინი მეც და გააკეთებენ თუ არა მოიწევენ თუ არა უარესად ის ადამიანები რომლებიც ხედავთ და ვიცით როგორ ციხევიან მე თვით უფრო მეც და უარესს მათგან აა ნუ ეს ამ ადამიანების ასე ვთქვათ დგომარეობა არის ის რომ მათ პრივილეგიებს შეეხნენ თუნდაც დაუმსახურებელ პრივილეგიებს და claimsa, rom es adamianebi, tskvat, ragatsazrit a dashoshmindebian, iknevoda gulupqiloba. Tuntsa, gulisqo bay am, as etskvat, amreveps da a iam sored mekhute kolonis funktsias, vints itausets. Tuntsa, me khedav aseve meore mkhares sankmow didnatsil sazogadobebis, romelis am kanon proekts mekhroba, romesats agarsurs, as etskvat, aes ეს ალთა ბალანსი, იმიტომ რომ ხდება, რომ ეს ურმაგი სტანდარტებს მიყავს სადღაც იქითკენ, რაც მისი კულტურისთვის, ეკონომიკისთვის, სოციალურ თუ პოლიტიკურ ლანდშაფტისთვის არის მიუღებელი და მე მგონია, რომ ასე ვთქვათ, აი ამის მათი ძალობები იქნება, მაგრამ აქეთ ამხარეს არის საკმაოდ გონივრული ადამიანები, რომლებსაც და ესეთი ადამიანები ძალიან ბევრია და მე ვიტყოდი უმრავლესობა, რომლებსაც არსუსს საქართველოსში რევოლუცია არსუსს საქართველოსში არევა და საბოლოო ჯამში არსუსის ჯოჯოხეთი რაც ჩვენ ერთხელ გავიარეთ ამ სააკაშვილის პერიოდში და არა მარტო სააკაშვილის პერიოდში 90-იან წლებში და ასე შემდეგ და ასე შემდგომ ანუ ქართველი ადამიანმა ძალიან მეორი წარე გაკვეთილი ნახა და საბედნიეროთ გამოიტანა დასწრები და სწორედ ამ დასწრები ეს დასწრები აისახება იმ პოლიტიკურ განწყობაში რომ ვიმudgeult ყველაფერზე იტერმინზე ასე შემდეგ გავაკრიტიკოთ ყველაფერი თუმცა გარკვეულ აზრით რევოლუცია რასაც დღეს ასე ქადაგებენ ეს არის წითელი ხაზი რომელსაც მე გունია რომ ქართული საზოგადოება არ დაუშვებს გამდინარე იქიდან რომ მისი ინტერესებია ხო ხალხმა დასაქმებული ადამიანები ჩართულია სოციალურ სელებში აინტერესებს პოლიტიკა მაგრამ უნდათ კრიტიკა, მაგრამ არ უნდათ არევა. აი ეს არის შრომა. კარგი და ბოლოსკენ ვიტყვი, ალბათ დასკვნის სახითაც და ავტომატს ახსენე რომ აი გარკვეულად საზოგადოების დიდი ნაწილი, ჯანსაღი ნაწილი თავის დასკვნას გააკეთებს, არ ვიცი, ძალიან მოკლეთ აი კი თუ არის რეჟიმში. იძენს თუ არა. შეიძლება ეს კანონი იყოს რაღაცა იურიდიულად დასახვეצי და ასე შემდეგ, მაგრამ იძენს თუ არა უკვე ეგზისტენციალურ მნიშვნელობას რომ ეს კანონი აუცილებლად უნდა გავიდეს. заготоз парламенти. Ну ჩემი пираდი мосазребаერო ამას აქვს ეს ეს მნიშვნელობა. კარგი. დიდი მადლობა ოთარჯულუხაძე ფილოსოფოსი ხალხის მოძრავობა ხალხის ზალის წევრი იყო დღეს ჩვენ გაცემვის სტუმარი ჩვენი მეგობარი და მე მინდა ამას წარმოადგინო და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებას იმ ჯანსაღ საზოგადოების იმ ჯანსაღი ნაცალ წარმოდგენები უსურო. მე მერაბ ჭიკაშვილი გემშთობებით ხუჭაბათომდე კარგად ძანდობდეთ ნახვამდის. მადლობა თორემ ყოჩო. Thank you.